გამარ ჯუბანათია. მოგესალმებით. მოკეთეთ დადგა ეს მომენტი, და მოკეთეთ მუსიკით რომ შემოვიდეთ. არაერთი წლის და არაერთი ათწლეულის ლამის თხოვნის შემდეგ ჩემთან ხარ დღეს გადაცემაში და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა მაყურებელს ვეთქვი რომ დღეს ჩემთან არის დუმად ნათია სურგულაც. მე მგონი ამით ყველაფერია ნათქო. ძალიან დიდი მადლობა სვიათ. მართლაც რაღაც უცნაურად გამოვიდა ეს მრავალმხრივი ჩვენი ურთიერთობა გადაცემასთან დაკავშირებით, მაგრამ ამას ჰქონდა თავისი მიზეზები და მე აუცილებლად მინდა ვთქვა ეს მიზეზები. პირველ რიგში პირველი თხოვნა როცა იყო თქვენი, მე ვიყავი ქალაქის მერის მოადგილე და სხვა პასუხისმგებლობა მქონდა. თქვენი გადაცემა კი უკვე იყო ისეთი გადაცემა, რომელშიც ძალიან ბევრი საინტერესო ადამიანები, ძალიან საზოგადოებისათვის პოპულარული ადამიანები. ამასთანავე თქვენ გადაცემაში მოხვედრა ნიშნავდა კიდე დამატებით პოპულარიზაციას ადამიანისას. ამიტომ რაღაცნაირად მერიდებოდა და შეიძლება ცუდათაც კი გამომდიოდა უარი. მერიდებოდა რაღაცნაირად, იმიტომ რომ მე რომელიც საზოგადოებისადმი ვიყავი ვალდებული, მე დამჯდარიყავი თქვენ გადაცემაში და რა საკუთარი თავის პოპულარიზაცია გამეკეთებინა. მხოლოდ ეს იყო ის, რომ გაიჭემა ეგ სიტუაცია. დღეს თავისუფალი ადამიანი ვარ და თავისუფლად ვსივარ თქვენთან, შეიძლება ვისაუბრო ყველაფერზე და გავამატებ აუცილებლად და თქვენი გადაცემა დღეს კიდე არის სულ სხვა. აი პირველი გადაცემებიდან განსხვავებული სხვა სიმძიმე აქვს შეძენილი. სხვა შინაარსობრივი დატვირთვა აქვს უკვე, ღრმა გადაცემაა. თქვენაც რაღაც ისეთნაირად მიყავთ, ისე ხსნით თქვენს რესპონდენტს, რომ დღეს თქვენ გადაცემაში მოხვედრა კარგია, საინტერესოა, სასიამოვნოა კი არა, უკვე რაღაცა სხვა პატივია და ძალიან დიდი მადლობა, რომ მე დღეს გავხდი თქვენი ყურადღების ღირსი. მე ასე ვთქვათ, შევიმშვენებ თქვენს ამდენ გემრიელ სიტყვებს და არ მოუჭრია მას და დავთვალე. არა, ეს არ უნდა ამოჭრიათ, იმიტომ რომ ეს არის ნამდვილად ის, რასაც ვგრძნობ და რასაც მარტო მე აღარ ვამბობ. უკვე ამას ხვები შედავენ, ეს გადაცემა თანდათან სხვა სრულყოფილებამდე მიდის და მე გისურვებ, რომ კიდევ უფრო დიდი სრულყოფილებისთვის უფრო სრულყოფილება ცეტაზეთ. ამორფული სიტყვა უფროა. კიდე სხვა სიტყვებზე გასულიყავთ. ძალიან დიდი მადლობა. სიმედიც ნამდვილად არის. სულ პრაქტიკულად ბოლო წლებში ალბათ ამბენჯერაც მოხდით ბათუმში, რაღაც გადაკვეთა მოხდა ჩვენი ასეთვის. გაკვეთ მართალია, მაგრამ მაინც. თქვენ როდესაც საჯარო სამსახურში საკმაოდ დატვირთულად იყავით, მაკვერელში მოგიწევთ ბათუმში დაბრუნება, შემდეგ ისევ გადახვედით თბილისში. მაგრამ გაქვთ ესეთი მოთხოვნილება, რომ პერიოდულად ჩამოხვიდეთ და თუ არსებობს რაღაც ენერგია, რომელიც გავსებთ ამ ქალაქში? მე პირდაპირ ვიტყვი, რადგანაც ჩვენ მაინც გადაცემის დრო არის შეზღუდული და რაღაც საზღვრებში ვართ, ჯობია ზედმეტი მიკიბმოკების გარეშე ვთქვა პირდაპირ სათქმელი. მე მივხვდი, რომ ბათუმის გარეშე ვერ ვცხოვრობ, ვერ ვცოცხლობ ბათუმის გარეშე. როდესაც პირველად თბილისიდან, უკვე თბილისში დამკვიდრებული ვცხოვრობ, თბილისში მუშაობ და მაქვს საზოგადოებრივი ურთიერთობები, გადმოვდივარ ბათუმში სრულიად შემთხვევით, მივიღე წინადადება და სრულიად შემთხვევით გადმოვიდე ბათუმში, მაშინ მიკრობი რო ეს იყო დროებით. დროებითი გაგრძელდა 10 წელიწადი. ვერასოდეს თბილისში როცა ვცხოვრობდი, ვერ ვიფიქრებდი მე თუ სამუშაოდ ბათუმში წავიდოდი, ხელახლა მოხდა ასე. ვისთვისაც ძალიან დიდი მადლობა იმ ადამიანებს, ვინც მე შემომთავაზა და იმის შესაძლებლობა მომცა, რომ ამ ქალაქისთვის მემსახურა. და დღეს უკვე როცა თბილისში წავედი, უკვე სხვანაირად დაღვინებული, სხვა აზრები, სხვა გამოცდილება. მე მივხვდი, რომ მე ბათუმის გარეშე ცხოვრება უბრალოდ არ შემეძლია. ვერ ვცოცხლობ ბათუმის გარეშე. ბუნებრივია სერიოზული პოზიცია გეჭირათ. ამას თავი დავანებოთ, საკმაოდ ცნობილ ოჯახში ხარ დაღზრდილი. ძალიან ბევრი ცნობილი ადამიანები არიან თქვენი ოჯახის წევრები, ქალაქში ადგენენ. ეს შეიძლება იყოს ადამიანისთვის ერთგვარი ტვირთიც ან განვითარების საშუალებაც. მაგრამ იქიდან გამომდინარე, თქვენ ჩემი გადაცემის ლეველი უკვე მოგწონთ. რა არის თქვენი განვითარება? როგორ გესმით თქვენ განვითარება ადამიანის პიროვნული ზრდა? იმიტომ რომ რაღაც ტრივიალური მოცემულობა, რომელიც ადამიანს აუცილებლად ჩაგძირავს, ხომ? მაგალითად, როდესაც ადამიანი არის დედა, ბები არ, რაღაც შვილი, უამრავი რაღაც არის, რაც ტრადიციული კონტექსტებით ადამიანს ყვაპავს უხეშად რო ვთქვათ.
მაგრამ თქვენ მიუხედავთ ამ ყველაფრისა, მიუხედავთ იმისა, რომ ყავთ არაჩვეულებრივი ოჯახი, არაჩვეულებრივი შვილები, შვილიშვილებიც უკვე, მაინც ხართ ნათია სურგულაძე, მაინც ეწევით თქვენს ჭაპანს, ძალიან პათეტიკური ვიქნები. Და თან ყველა საინტერესო რაც არის, ეს რაღაცა საოცრად მისაღები ინფანტილიზმი, რომელიც მუდმივად გზდევთ, საოცარი ღიმილი, თბილი დამოკიდებულება ადამიანების მიმართ, მაგრამ თქვენთვის რა არის განვითარება? Модит, იქიდან დავიწყოთ, რაც როგორც თქვენ დაიწყეთ შეკითხვა. ის სადაც დავიბადე, გამიზარდე ეს გარემო, აუცილებლად იყო როგორც კარგი, ისე ცუდი და ანუ შემაფერხებელი. კარგი რა თქმა უნდა იყო ის, რომ სხვადასხვა უნარჩვევები, სხვადასხვა აზრი, რომელიც შეგედება თავში, იზრდები ამაში, ამისკენ ამითი ვითარდები და ბექგრაუნდი, რომელიც გარკვეულ ვალდებულებებთან არის კავშირში. და მეორე მხრივ ვალდებულებები, აი მამაჩემაც ჩემზე ძალიან დიდი შტაბეჭდება მოახდინა, დიდი ენერგიის და პოზიტიური ენერგიის ადამიანი იყო, მაგრამ ამ თითმა ენერგიამ სწორედ მოახდინა ის, რომ მე მთლიანად ვიყავი შთანთქმული ამ ენერგიით და მისი ერთი სიტყვა, რომ შენ ყოველთვის გახსოვდეს, ვინ ხარ, საზოგადოებაში ყოველთვის მახსოვდა, ვინ ვიყავი, ამიტომ იმიტომ რომ არ ქონდა შეცდომის დაშვების უფლება. ეს გარკვეულად გრძნობს ადამიანს. იზრდები შეცდომებზე, არა მხოლოდ კარგ გამოცდილებაზე, ხო, იზრდები შეცდომებზე და ხანდახან შეცდომის დაშვების სურვილიც კი მქონდა გადაჭარბებული. დღეს რა არის ჩემი განვითარების წყარო? აი ვერც ვიტყვი ასე კონკრეტულად რა არის ჩემი განვითარების წყარო, უფრო ის რომ ვიცი უბრალოდ, რომ ადამიანმა უნდა იკითხო, ადამიანმა უნდა უყურო, ადამიანმა უნდა შეიგრძნო, ადამიანს უნდა ქონდეს ბევრი კონტაქტი და სხვა ადამიანთან ურთიერთობაში იზრდები. მაგი ადამიანებთან ურთიერთობაში იზრდები. ესე გიტაცებს ურთიერთობები? კი, მიყვარს. ახალი ადამიანები? მიყვარს ურთიერთობები და მე. მე ძალიან ახალგაზრდა გოგო მყავდა ერთხელ სტუმრად და მითხრა, რომ მე ახალ მეგობრებს არ ვიცენო, მომღერალი გოგო და თან ისეთი სიმკაცრით მითხრა, რომ ცოტა გამიკვირდა ესეთი რატკივილი და დარტყმა მიიღო ცხოვრებაში, მაგრამ აი აბსოლუტურად პანიკური შიში ახალი ადამიანს არ გაქვს ესეთი? არა, პანიკური შიში არა მაქვს. ბევრი იმედგაცრუება მქონია. ცხადია, როგორც ყველა ჩვეულებრივი ადამიანი, მაგრამ რაღაც ეს პროცესი მიყვარს. ეს ყველაფერი გზრდის. რაღაც დასკვნები გამოგაქვს. მაგრამ ყველაზე უფრო ის მზრდის მე პირადად. აი, ვცდილობ ვიყო ჩემი თავით კმაყოფილი, რაც არ გამომდის. ძალიან ბევრი მიზეზის გამო არ გამომდის. რაღაც მომენტებში ცავი გამომდის. რაღაც შეიძლება წამიერად აი მომეწონოს რა გავაკეთე, აი აუ და მაგარი ვარ, ვიტყვი რა გავაკეთე, მაგრამ ეს წამი გადაივლის და მეწება ისევ თავიდან. მაგრამ მივხვდი, რომ ამან, აი თუნდაც ეს მომენტი რო ავიღოთ, ამ წუჩირითაც ვარ დაკავებული შემოქმედებით. ამან მომცა საკმაოდ დიდი იმპულსი და მე რო დავიწყე აქტიურად ამ მიმართულებით, რასაც ახლა ვაკეთებ იმ მიმართულებით მუშაობა და დღევანდელი ნამუშევრები რო შევადა, რომ მე სწორედ ამ იმპულსმა მომცა ის, რომ სულ სხვა რამეს ვაკეთებ. აი იმ ადამიანებს, ვისაც შეუძლიათ ამის შეფასება, იმისი აზრით რო მოვისმინე, თვითონაც ამბობენ, აუ შენახე რაღაც სხვა საკეთებ. გამახსენდა პირველად ალბათ სადღაც 2004-2005 წელს, აღარ მახსოვს ზუსტად. ან კონკრეტულად როდესაც მერიაში მუშაობდით, სულ ახალ დაწყებული ჰქონდათ სამუშაო იქ. და პირველად რომ ნახე თქვენი ფერწერული ტილოები, ძალიან მომეწონა პორტრეტები განსაკუთრებით, ძალიან და ძალიან შთამბეჭდავი იყო, იმიტომ რომ ну, ძალიან მომეწონა. ეს ბევრი რა აღარ გავაგრძელო და მე როდესაც ახლა შეხვდით და მითხარით რომ გავთ უკვე თქვენი ტექნიკა. აი ესეთი მკვეთრი ძიების პროცესი და გარკვეული შედეგები და საინტერესო შედეგები. თან იმ პერიოდში მახსოვს, რომ ძალიან დაკავებული იყავით, იმიტომ რომ ძალიან დატვირთული რეჟიმი ჰქონდათ, გრაფიკი ჰქონდათ ძალიან რთული. და არასოდეს არ მოშვებიხართ ამ შემოქმედებით პროცესს. ეგ უკვე ის კი არ არის, რომ დრო გამონახო ამისათვის. როცა რაღაცა გიყვარს, იმისი დრო ყოველთვის გაქვს. გამორიცხულია, მუდმივად თავში გიტრიალებს რაღაც, მუდმივად ჩხირკნი როიტყვი ამ პატრონურად რაღაცას. როდესაც გიყვარს, ამას ახერხებ. რაც შეეხება ჩემს ტექნიკას, მეც და მეღიმება ამაზე, მაგრამ ფაქტია ეს. ფაქტია, რომ ტექნიკა გამოვიდა. ხო, რაღაც ტექნიკა გამოვიდა. ყოველთვის მიყვარს რაღაცა ხანდახან დინების საწინააღმდეგოდ წასა. საერთოდ ყოველთვის ითვლება, რომ მე ვარ ძალიან რბილი და ლოიალური ადამიანი, მაგრამ
შინაგანათაც ცოტა ბუნტარული ალბათ მაქვს, იმიტომ რომ მიყვარს დინების საწინააღმდეგო. სწორედ ამ თვისებამ განაპირობა ის, რომ რაღაც სხვადასხვა ტექნიკები გადავასხვაფერე, შევცვალე, შევადარე ერთმანეთს და ამ შეცვლისა და შეერთების პროცესში მე ვეკითხებოდი პროფესიონალებს, დაურეკავდი ვიღაცას, ვიღაცას დაურეკე და მითხეს არა, ქალბატონო, ესენი ერთად გამორიცხულია. მაგრამ მე შევძელი და ეს გამორიცხული გავაკრე და არსებობს უკვე ეს ტექნიკა. მართალია, გამორიცხული ნიშნავს, რომ როცა მშვებული გაქვს, ამას ვერ აკეთებ, მაგრამ როდესაც წამე საკონტროლებ, აი იმ წამებში ხდება ამათი შეერთება და გამოდის რაღაცა პროდუქტი, რომელიც ჩაითვალა ინოვაციურ საავტორო, ინოვაციურ ტექნოლოგიებს. და ახალი არის. ხო. და გიფინანსეს მომწესო. კი, და გავიმარჯვე ინოვაციური ტექნოლოგიების კონკურსში, რომელიც საფინანსებდა ეს საპარტნიორო ფონდი. კი, გამიფინანსა სტარტაპი ინოვაციების არტ ლაბორატორია, რომელიც მათ უნდა აწარმოოს სასაჩუქრე ნივთები, დეკორატიული და სასაჩუქრე ნივთები. ჩემი პარტნიორია საქართველოს საპარტნიორო ფონდი. და ასე ჩამოყალიბების პროცესია ეს არტ ლაბორატორია. ძირითადად მუშაობთ აი სასაჩუქრე ნივთების დამზადებაზე, დეკორატიული ნივთების დამზადებაზე, რომელშიც გამოყენებული იქნება სხვადასხვა ინოვაციური ტექნოლოგიები. სიმართლე რომ ვთქვათ, მე როგორც ბიზნესმენი უფრო სხვანაირი აღმოჩნდი, ვიდრე შემოქმედი. შემოქმედი უფრო აქტიური ვარ, იცით, მთელი სიცოცხლე მუშაობდი საჯარო სამსახურში. მთელი სიცოცხლე და ამან გამომიმუშავა გარკვეული უნარები, ცხოვრების გარკვეული წესი, გარკვეული მიდრეკილებები, დისციპლინა, რაც სხვა არის ბიზნესის, სხვა მოთხოვნების სხვა არის. შესაბამისად, მე ვამბობ დღეს უმრობით, მე შემოქმედი უკეთესი გამოვედი, ვიდრე ბიზნესმენი. ცხოვრება წინა და ბევრი რამე გასაკეთებელი წინა. მიყვარს, ოდესაც ახავს ქმნივ, სიამოვნებას ვღებულობ იმ ახალი ტექნოლოგიების აღმოჩენაში. ხანდახან ველოსიპედი აღმომიჩენია ხელახლა, იმიტომ რომ მე მინახავს ინტერნეტში, რომ არსებობს ასეთი რამე, მაგრამ ხო გამოვიგონე. საინტერესოა, ამას ერთ ჩემს მეგობარს, ლიტერატურის კრიტიკოსს ვესაუბრებოდი, ერთ-ერთ თანამედროვე მწერალს. ეს თანამედროვე მწერალი ძალიან ცნობილი, ძალიან უყვართ, ეს კითხულობს კიდე ძალიან საინტერესო და ძალიან მნიშვნელოვან ლექციებს ახალგაზრდებთან ძალიან აქტიური შეხება აქვს და რო უყურებდი, ეს ქალბატონი არის დაახლოებით ალბათ ერთი 10 წლით ჩემზე უფროსი, მე რო პატარა ვიყავი და იმ პერიოდში რო იყვნენ ანდერგრაუნდები, ანუ ძალიან საინტერესო, ესე ვთქვით, თავისუფლებისთვის ცოცხალთა შორის ყველაზე ძვირი, ვისაც დაუჭდა თავისუფლება, აი ეს თაობა არის და მე ვფიქრობდი, რომ ან ჩემს მეგობარს ვესაუბრებოდი და ვუთხარი, რომ ეს ქალბატონი არის თავისი ეპოქა, თავისი თაობის და ძალიან საინტერესო არის, მაგრამ ახალგაზრდა თაობას მასთან აქვს კავშირი, მეგობრული, ძალიან მეგობრობენ. მაგრამ საინტერესოა თუ აღიქვამენ ის რომ რა დროიდან არის, ან რომელ ეპოქას განეკუთვნება. ალბათ არ აღიქვამენ. და ეს წვეთა ხო არსებობს ჩვენთან თაობათა შორის. რატო ვილაპარაკე ახლა ამდენი, სადამდე მინდოდა რომ მივსულიყავ. თუ გაქვს ახალგაზრდა თაობასთან შეხება ნათელი და რას ფიქრობ საერთოდ? იმიტომ რომ ჩვენ ვართ ქვეყანა, სადაც ძალიან ბევრჯერ გაჟღერდა სხვადასხვა თაობებზე ჩარეცხილები, წავიდნენ, მოკშორდნენ. აი თაობათა შორის წვეტა არის ძალიან სერიოზული წვეტა. მე თაობათა შორის წვეტას ზე უფრო მიფიქრია, რომ ეს არის თაობათა შორის კონფლიქტი. რასაც ცოტა უფრო რთული ხასიათის, რთული ხასიათის. და თუ კი რამ წვეტა არსებობს პრინციპში, მე ვთვლი, რომ ეს ჩვენი ბრალია, ჩვენი თაობის. ალბათ შემდეგი თაობა, ალბათ წინა თაობაც ის მას ვერ გადმოსცემდა ისე, როგორც უნდა გადმოიცა და როგორც ის გწუნდა. ალბათ ეს მომენტი არის. ახალგაზრდებთან დღეს რო ვთქვა, ამ წუთში მე არ მაქვს ძალიან ხშირი კონტაქტი მხოლოდ ახლო წრესთან. მაგრამ რას ფიქრობ ახალ თაობაზე? ახალ თაობაზე მე ვფიქრობ რას? აი გუშინაც ვიყავი ერთ-ერთ ღონისძიებას და ვესწარი გუშინ წინ. და ძალიან ამაყად უყურებდი და ძალიან იმედიანად ვუყურებდი, რომ ეს ადამიანები, რადგანაც ჩვენი მომავალი იქნება, ესე იგი შვიდად უნდა ვიყოთ, იმიტომ რომ სხვა აზროვნება
აბსოლუტურად ტვინის სხვა მოძრაობა და სხვანაირი აქტივობა იქნება ალბათ ჩემ თაობაში და კიდე ჩემ ცოტა შემდგომ თაობაში, ამა ჩემი შვილების თაობაში. ეს უკვე ჩავთავაზე ჩემი შვილების თაობა. იყო ძალიან ბევრი პერიპეტიების გამო რაღაც მომენტი არის დაჩლუნგებული ვით თითქოს და ეხლა უკვე მოდის ახალი მარტო ეს ძალიან ბანალურ რაღაცას ვიტყვი ყოფილი რაღაცას რამაც რაც ძალიან მომეწონა ერთ-ერთმა ახალგაზრდამ მითხრა პროტეჟეობაზე იყო საუბარი და ხო არაფერია მეთქი აი ნახეთ მე ძველი თაობის ისე რომ მივალ მეთქი რჩევას არ ვიკითხე რომ არავის არ დაურეკია და აუ იცი რომ გურტეხავსო ვინმე რომ დარეკავს და რომ მიხვალო. ამის მიმართ რეაქცია რო აქვს. ხო, აი, იცით, ეს ხო ბევრი არაფერია, მაგრამ აი ძალიან ბევრი რაღაცა არის. ერთი შეხედვით უმნიშვნელო დეტალია, მაგრამ ხადია, რაღაც არ მომწონს, მაგრამ ძალიან ბევრი აი პიროვნებები წამოვიდნენ. აი პიროვნებები, ინდივიდები კი. და თითქოს აი ისტორიასაც რო გადავხედავ, გუშინას ვიღაცას ვუთხარი, რომ იცი რა, მოიტანს ეპოქა იმ საჭიროებას, რომ წამოვლენ, წამოიყვანს ეპოქა, დაბადებს აუცილებლად იმ ადამიანებს, რომელმაც ეს ეპოქა უნდა გარდაქმნას. აი თითქოს მოვიდა ახლა ის დრო, რომ კვეთრად ინდივიდუალები წამოვიდნენ. ახალგაზრდებს შორის ძალიან ბევრია ისე, რომელსაც ძალიან კვეთრი ფერები აქვს და ეს ადამიანები აუცილებლად დააჩენენ თავს სამყაროს და მეორეც მიუხედავად იმისა, რომ რაღაც თაობა მიცხოვრა ეროვნული მოძრაობის და ეროვნული ბრძოლების ფონზე ისეთი შედეგები მოიტანა ალბათ ამ ბრძოლებმა და რაღაცები ისე არასწორად წავიდა ან და აირია ქვეყანა და ჭუჭყი ამოვიდა ზემოთ. შეიძლება ამის მიზეზიცა ნიჰილიზმი არის გამეფებული ქვეყანაში, ანუ ჩემ შემდგომ თაობას უფრო ინიჰილისტური დამოკიდებულება და უფრო გაფანტული და ზოგადია. სიტყვა რო ფას კარგავს საერთოდ საზოგადოებაში. აი ეხლა უკვე წამოვიდა ისეთი ბავშვები, მე ძალიან ბევრი ვიცი, უკვე ისეთი რომ სხვა სიტყვა აქვს, სხვა აზრით მიდის, სხვანაირი მიზანი მართულებით მიდის, მისისაკე ეზანაბიანები აუცილებლად დააჩნდა. შეიძლება ეხლა ძალიან მართლა გადაცემის დრო მაგდენ საშუალებას არ მაძლევს, რომ ყველა დეტალი შენი ცხოვრების გავიაროთ და გავიხსენოთ, მაგრამ ასე მახსენდება ხოლმე, რომ რაღაც სხვადასხვა ფორმით ყოველთვის ეხმაურებოდი თანამედროვე, ასე ვთქვათ, გამოწვევებს. ხათაშორის გუშინ საუბრობდი ასევე მეგობართან და ვთქვი, რომ დღეს რა არის თანამედროვის ზოგადად ადამიანის ეგზისტენციური დანიშნულება, რით შეიძლება განსაზღვროთ ადამიანის ხარისხი თანამედროვის თანამედროვე სოფლიოში, რაგამ თუ შენ გაქვს ცდელობა სამყარო გახადო ცოტა უფრო უკეთესი ვიდრე არის. და მაინტერესებს ერთი რამ, გაქვს გეგმებში რაიმე პროექტი? კი, მაქვს გეგმებში და პირველ კითხვაზე მინდა გიპასუხოთ აუცილებლად და მე წავიყვანო პროექტებისკენ. კი. ერთადერთი, რასაც თვლი და გონია ეს რწმენას მე ვერ შემიცვლის, ასე მგონია დღემდე ამას ფიქრობ, რომ პირველ რიგში რაც ადამიანს უნდა ქონდეს აუცილებლად, რომელიც მის დანიშნულებას განსაზღვრავ, შეიძლება ეს რომ მოჭმული იყოს, პატრიოტიზმი. აი პატრიოტიზმი დღეს არის სიტყვა პატრიოტიზმი, ალბათ უნდა ვიგულისხმოთ უფრო რაღაც პატრიარქალური კი არა, რაღაც გასაგებია, კონსერვატორული უფრო სწორად არის, მამული შვილობა. აი ეს დღეს საქართველოში და ყველა ქვეყანაში ეს არის ალბათ აუცილებელი, რომელიც აძლევს იმ იმპულს ადამიანს, რომ მერე გახდეს პროფესიონალი, საჭირო იზრუნოს არამხოლოდ იზრუნოს თავისი ქვეყნის წინსვლისათვის, თავისი ქვეყნის გადაცემისათვის. ეს ემოცია საერთოდ არ გიშლის, რომ იყო ბუნებით გლობალისტი თუ. ხო, რად პირიქით და ამით იზრუნებს შენ სამყაროს შეცვლისაკენ, მაგრამ რა არის ადამიანის დანიშნულება, ხო? რაღაცა უნდა დატყო კვალი ისეთი, რომ მე გადავიდეთ შესაძლებლობა მიცეს მინიმუმ კონდეს მცდელობა შევცვალოთ გარემო უკეთესობის. რა თქმა უნდა, აბა რა უნდა განავითაროს, ხო სამყარო. მოცემულობაში, როდესაც ო პროექტებზე აუცილებლად კიდე დაუბრუნდებით პროექტებისაკენ, მოცემულობაში, რომელ მოცემულობაში ცხოვრობთ ნათია ჩვენ, გაქვს მიგაჩნია რაღაც საკითხები, თუნდაც იგივე უფლებების სფეროსთან მიმართებაში გადაჭარბებულად? ძალიან საინტერესო გარემოში ვცხოვრობთ ხო რეალურად, სადაც სამოქალაქო სექტორი გააქტიურებული არის, უამრავი საინტერესო სამოქალაქო
ფრთის ადამიანები, ახალგაზრდები, რომელსაც უსმენ და მართა საინტერესო. არასამთავრობო სექტორია, რომლის მიმართაც არსებობს მოჭარბებული კრიტიკა, ხანდახან ალბათ დამსახურებული კრიტიკაც, არსებობს ძალიან დადებითი მხარეები, რომელიც ამასაც მაგათ მეგობარი მეუბნებოდა, ჩემი რომელსაც საკმაოდ რთული ოჯახური პრობლემა ჰქონდა და იხსენებდა პერიოდს, როდესაც აბსოლუტურად არც ერთ მოუწყებამ არ დამიდგა გვერდით და მაშინ არასამთავრობო სექტორი იყო ჩემს გვერდით მხოლოდ, აი ეს პერიოდი გაიხსენა და აი ამ მოცემულობაში რა არის ის, რაც ძალიან მოგწონს და რასთანაც თანხმობა არ გაქვს, რის სრული უფლებაც ყო? სიათ, თქვენ ძალიან ჭკვიანი, ამასთანავე ნაკითხი ადამიანი ხართ. ამიტომ ამ თემაზე რაღაც მაგალითები, რაღაც ცოტა სიღრმეში რომ შევიდე, სასიამოვნო იქნება თქვენთან დისკუსიას და არამხოლოდ ის უბრალოდ საუბარიც. ადამიანის უფლებათა კუთხით ძალიან ბევრი რამ ირღვევა, ცხადია ჩვენთან პოლონაბიძე. მოდით ასე მოკლედ და მარტივად. კი, რა თქმა უნდა, ბრალ. თუმცა ადამიანის ცნობიერებაც დღეს ხო ძალიან გაზრდილია ამ მიმართულებით. ჩვენ ხო რეალურად ავლაპარაკდით ძალიან ბევრ რამეზე ნათი. ჩვენ რაღაც საკითხები, რომელზეც ავლაპარაკობდით, დავიწყეთ საუბარს. რაღაცები ზოგი რამ უხერხული, ზოგი რამ აუცილებლად სათქმელი, მაგრამ ეს ყველაფერი ძალიან კარგია, რომ გამოვიდა. შეიძლება ცოტა არასწორად მიდის რაღაც, ამიტომ ეს ბევრი სასაუბრო თემა. პროცესი დაიწყო, რაც თავარია. ხვალ კიდე მეტი იქნება სათქმელი და რაც მეც შეეხები, რა თქმა უნდა, უფრო მეტი და მეტი გამოვა შრეები და ეს უკეთესიც არის. ეხლა მე გადავალ უბრალოდ იმ წინა კითხვაზეც, რომ რას უკავშირდება ჩემი გეგმები და რაღაც გავთ აი პროექტები. იცით, აი ეხლა ეს არტ ლაბორატორია გავაკეთე და ძალიან მომწონს და ძალიან მიხარია, რომ მე ამის შესაძ მასალები ვიყიდე, ტექნიკები ვიყიდე, რაღაცა რითაც საშუალება მაქვს რაღაც ახალ ტექნოლოგიები გავაკეთო და რაც ჩემს სულს მიხარია, ის გავაკეთო. ბევრი შემთხვევა მაქვს ამის დანა მომენტი, მაგრამ აი ფიქრობ, როგორც ბიზნესმენი, აი ბიზნესი უნდა გავაკეთო ამით. მე ეს არ მანიჭებს დიდ სიხარულს. სიხარულს მანიჭებს უფრო მეტად შემოქმედება. კი ბატონო, ახლა ანი რა გავაკეთე ბევრი, მე თვითონ კმაყოფილებას ვიგზენი ხანდახან, მაგრამ მერე რა? მერე რა? რას ვაძლევ ამით მე ამ სამყაროს? გარდა იმისა, რომ ვიღაცა იტყვის, აი მე რა ნიჭიერია ნათია, აი მე რა კარგი ნამუშევარ, მეტი რას ვაძლევ? ამიტომ გადავწყვიტე, რომ სოფელში აღვადგინეთ мама პაპისეული, ჩემი ქრის мама პაპისეული სახლი, ანუ ჩემი შვილების мама პაპისეული სახლი და გადავწყვიტე რამოდენიმე ხნით გადავიდე იქ. ბავშვებისათვის, უფრო სწორად ბუზარდებისათვის შექმნა სტუდია რა, სამოქალაქო კლუბის მსგავსი რაღაც. რატო ეხლა? ორჯერ მქონდა შემთხვევა, რატომ გასასე გამოვიდა, სულ მიყვარს ვიღაცაზე დახმარება, მაგრამ ორჯერ მქონდა შემთხვევა, როცა სოფლად აღმოვაჩინე ნიჭიერი ადამიანი და ხელით შეუწყო მის წამოყვანას და იმ სფეროში ჩართვას, სადაც ეს ნიჭი გამოვლინდებოდა და ამ ადამიანმა მიაღწიეს რაღაც გარკვეულ საფეხურებს. რაღაც კმაყოფილებას ამით გრძნობენ და აკეთებენ საყვარელ საქმეს, მაგრამ მე მახსოვს დამოკიდებულება, როდესაც მე თქვი ამ ბავშვების შესახებ რაღაც გარკვეულ სფეროებში. ოფ, ეს არ იქნება ეხლა ის ნამუშევარიც უჩვენე. აი მოდელირებაზე იყო. დე. ეს არ არის ეხლა მითხრეს ისეთი დახვეწილი. დახვეწილი კი არ არის მომთხარი. ამ ადამიანმა გააკეთა ისეთ ოჯახში, ისეთ გარემოში, ეს ისეთ ოჯახში და ისეთ გარემოში, სადაც მოდის ჟურნალი არ გადაუშლია. ხო, მოცემულობა არანაირი არ არის, რომ განვითარებული. არხები მაშინ არ ქონდათ იმდენ და მეთუმეტეს იმ ოჯახში. არანაირი არ ქონდა, რომ განვითარებული. თვითნაბადია. მართლაც ერთმა ხელოვნებას ცოდნემ დამიჭირა მხარი და მე მახსოვს ამ ბავშვის ბედნიერების განცდა, მის ეთყობოდა სახეს. ესეც რაღაცა ისე გამომდის. არა, არა, ანუ ნამდვილად რომ განცდა. აბსოლუტურად გასაგებია რა თქმა უნდა, მაგრამ აკლია. სოფელში ძალიან რთულია ბავშვა მიიღოს ის მინიმალურად საჭირო რამე მის ინტელექტუალური განვითარებისათვის, საერთოდ მისი ცხოვრებისთვის, რომ მე, რომელსაც უკვე ამდენი გამოცდილება მაქვს, ამდენი რამ ვიცი, ხო? გარკვეული რაღაც ხო ვიცი, უკვე გამოცდილებაც მივიღე. ნაცნობების წრე მყავს ძალიან ბევრი.
ურთიერთობა მაქვს ძალიან ბევრ ადამიანთან და შემიძლია ურთიერთობა მქონდეს კიდე მეტ ადამიანთან, რატო არ შეიძლება ეს ადამიანები თუნდაც შევახვედრო ამ ბავშვებს თავიანთი გამოცდილების შესახებ, თავიანთი ნაფიქრის შესახებ ესაუბრონ და ამ ბავშვებმა ისე რა ქნან, ის კი არა ბევრი რამ ვასწავლო. ამ ბავშვებმა იგრძნობ, რომ რაღაც არის შესაძლებელი. აი შესაძლებლობას რომ იგრძნობენ, რომ ეს შეიძლება მე გავაკეთო, ეს შეიძლება მე შევძლო, მე უკვე მიზანს დაისახავენ და ამ მიზნისკენ ადვილად წავლენ. აი რაღაც ეს მე დაი პირველი ასეთი შეხვედრის თემაც მაქვს. პირველი იქნება რა არის სამშობლო და ადამიანებიც ვიცი, ეს მოიწვია ხან არ მინდა გარები დავასახლო არავისი, რომ ვიღაცას ვაწყინო, გამომჩეს ასე შემდეგ, მაგრამ უკვე ვიცი ვინ ადამიანებსაც მოვიწვია და ასე მგონია რომ ხიდი ვიქნები თბილისსა და ბათუმში, გისმენთ და ფიქრობ რომ ერთიდან იქნება, ერთი თბილისიდან იქნება. ფიქრობ ხა და მიუხედავად იმისა რომ კიდე ერთხელ ხაზი მინდა გავუსვა რეალურად არის უამრავი ტრადიციული კონტექსტები, რომელთაც სავსეა ცხოვრება, ფენი ცხოვრება. ამის მიუხედავად, როგორ ახერხებთ იმას, რომ აი ესეთი სოციალური იყოთ, აი ესეთ პროექტებზე ფიქროთ, აი ეს ვიბად ვიტყვი, რაღაც არ მაკმაყოფილებს. საინტერესო ოჯახის წევრების მხარდაჭერა როგორი გაქვთ ასეთ საკითხებში? რა არის, იცით? საერთოდ რო ამბობენ, აი წარმატებული ქალი, წარმატებული იმასაც ახერხებს, ამასაც ახერხებს, აი არ მჯერა ამისი. როცა ახერხებ ერთს რაღაცას კარგად, მეორეს აუცილებლად აკლებ ხელს. და ხელი შეწყობდა მხარდაჭერა, იცით რა არის, მე მგონია, რომ ვინმე კი არ აკეთებს შენს მაგივრად გასაკეთებელს. ამდენ გაუკეთებელს, ამდენ სანერვიულოს, ამდენ შეიძლება სამკონფლიქტოსაც, რომ იტანს. და მაინც ახერხებთ რაღაც ურთიერთობათა ცხოვრების გაგრძელებას. ანუ აი ჩემი ცხოვრების, აი ამ კონკრეტულ მონაკვეთში მაქვს აბსოლუტური თანხვედრა ოჯახის წევრებთან. სხვა დანარჩენ შემთხვევაში არ იყო თანხვედრები და მარტო მიწევდა რაღაცის გაკეთებდა, ეს უკარტულია. ეხლა მაქვს თანხვედრა. რამ გამოიწვია ეხლა ეს თანხვედრა საინტერესო? რამ გამოიწვია და პირველი ის თქვი, ეხლა ამ გადაწყვეტილებას წინ უძღო და ერთი მომენტი ჩამოინგრა სოფელში, კედელი სახლის კედელი, იმიტომ არ ვიყავით იქ და ეს მივიღე ნიშნად. აი ეს ნიშანი უკვე ყველასთვის გადამდები აღმოჩნდა, თითქოს აი ძახილი, რაღაც წინაპრების ძახილი, რომ რაღაცა ღირებული, სხვა ღირებულებითი უნდა გააკეთო. ხო და ახლა ეს მართლა კარგი საქმეა, იმიტომ რომ თვითონ სოფელში ზესლო თქვი მე, რომ მე გადმოვდივარ აქ და უნდა გავაკეთო ეს გარემოს, გარემო მყოფებს არ შეგონდა შენ ახლა სოფელში უნდა გადმოხვიდე, მე გითხებოდე. თუმცა იქ იმდენი რომ მე გასაკეთებელი, რომ თანდათან მოდის და მოდის თემები, მაგრამ მე ყველაზე უფრო ოჯახის წევრების თანხმედრა არ მიმაჩნია თავად. როგორც კი ეს აზრები თქვი და რამოდენიმე ადამიანს რომ ვუთხარი, მოდი შეხო, აი შე რო გითხრა, ხო ჩამოხოდა, შეხვდები, ერთი ადამიანიც კი არ ყოფილა, რომელმა რას ამბობ, სიამოვნებით ჩამოვლა. ანუ იცით, აი საზო ჩემი და საზოგადოებრივი თანხმედრა უკვე ნიშნავს, რომ ეგ არის საჭირო პროექტი და აუცილებლად გამოვა და ყველაზე კარგი ის არის, რომ ამ საუბრებში მე იმ ადამიანს ვისაუბრე იმას და თემები მოდის რაღაცა და მე გუშინ წინათ საუბარი მქონდა და იმ წუთში ადამიანმა ის როგორ დაუფასა, იფიქრა ღამე დილით დამირეკა, დაელოდა როდის გამიხვიცები, არც გამახვიცა და დამირეკა და მითხრა, აი ამის გაკეთება შეიძლება. ვა მეუთხე, ჩემი მასწავლებელი ხარ მეთქი და არა ვარო, ესო შენ მოიფიქრეო. ხო და გამახსენე, მე კი არ მოიფიქრე, იმან მიკარნახა ასე, აი ქალებთან დაკავშირებდი და ჩვენ ახლა წინასწარ რომ გავისაუბრეთ ცოტა, თქვენაც რაღაცნაირად ისე მითხარით თემა, რომ მე მივხვდი, რომ აი ქალების თემაც ძალიან კარგი იქნება და იქ ქალების თემა ეს სოფლად უფრო რთული და ბევრად პრობლემატურია ვიდრე ქალაქში. საინტერესო არის ასევე, დღეს ძალიან ბევრს ლაპარაკობენ, დღეს ძალიან ბევრს საუბრობენ აღზრდაზე, აღზრდის მეთოდებზე. ორი შვილის დედა ხარ. კი, ორი შვილის დედა. თქვენც ასევე ორი შვილი იყავით ოჯახში, რო იზრდებოდეთ. დიახ. რა, რამდენად როგორ რა არის თქვენთვის აღზრდა? რასაც როგორ
ერთადერთი რამა აღსავს და მე ვფიქრობ, მაგალითის ჩვენება. მაგალითის ჩვენება. აი რაღაც ეხლა რო უკვირდები, ხო, მე ვამბობ, მე ძალიან ხშირად ვამბობ, რომ ცალკე თემაა ის, რას ეუბნები ბავშვ, თავარია რას აჩვენებ. ალბათ, ხო. ასე მგონია, რომ მაგალითის ჩვენება არის. მე ახლა უფრო რაც ასახში შევედი, უფრო და უფრო ვხვდები ამ ყოლაფრის მნიშვნელობას. ალბათ მე დავაკელი ჩემ შვილებს რაღაც, რაც არ მომწონს, თქვათ, არის ჩემი ბრალი. კაცრი დედა ხართ ისევე? თუ არღაც გონია რომ საერთოდ არ არის. არა, არა, კაცრი დედა არა ვარ. ტესტი გამიკეთა, გამიკეთე სახუმარო ტესტი და გამომივიდა პასუხი. ხანდახან მაინც უნდა გაგახსენდეთ, რომ მშობელი ხარ და არა მეგობარი ასეთი. თუმცა ახერხებთ შვილებთან მეგობრობას, ძალიან საინტერესო მომენტია. კი, უფრო ხშირად ვახერხებ. ხანდახან შეიძლება რაღაც ვერ ვახერხებ. და ეს ალბათ იმის ბრალია, რომ რაღაც ჩემთანაც ასე იყო, მე მგონი. ჩემი შვილი რო იყო, აი მიჭირს ხოლმე, როცა რომ წინაპლანზე წამოვიწიო და ეს ავტომატურად უჩვენე, აი ჩემი შვილია, აი ასეთი კარგია და ყოველთვის რაღაც მიჭირს ხოლმე. 2006 წელს დამასახელა გაეროს ფონდმა დამასახელა 2006 წელს ბავშვების მეგობრად, ასეთი სანდა სტატუსი. ჩემმა შვილებმა ხუნდობით შემართეს. სხვისი ბავშვების მეგობარი. და როდესაც რამე უნდა დათხოვმე, მე უნდა დედა წარმოიდგინე, რომ სხვისი შვილი ვარ. ანუ ეს ახლა რაღაცას მეტყველებს, ასე მგონია რომ ვარ. ამიტომ დავაკელი მე, რაც დავაკელი ალბათ იმის შედეგი არ მომწონს. პირადი მაგალითი, მხოლოდ პირადი მაგალითი მიმაჩნია. იმათ რომ აღზრდა იყოს სწორი. მეგობრებს რა რა როლი აქვს? მე ძალიან ხშირად ვაკვირდები ხოლმე, რომ არის გამოცემულობა, როდესაც ოჯახი იქმნება და მეგობრები ქრებიან. თქვათ, კომუნიკაცია ძალიან მცირდება. მაგრამ ქალაქისთვის და ქალაქელი ადამიანებისთვის დამახასიათებელია პირიქით, აი ამ იმპულსის გაძლიერება, ჩემი დაკვირვებით. თქვენ ცხოვრებაში რა როლი აქვს მეგობრებს? გაქვს ხშირი ურთიერთობა მეგობრებთან? რა არის იცი, ასაკთან ერთად მე რაღაც ხშირად უსვამ ხას ამას, მაგრამ დაიწმინდა. ეს ბუნებრივი. ხო. ეს ბუნებრივი, მარტო მე ხო არა. საერთოდაცია, ხო? კაი ფილტრა. რაღაც ხოვრებისეულმა პერიპეტიებმა მაზოგმა წაიყვანა, წამოიყვანა სხვადასხვა ადამიანები, ზოგი შემოჩა კარგად და დამანახა კარგად. ფასი. მეგობრობაში ერთადერთი ხშირ ურთიერთობას და აი ხშირ კონტაქტს არ ვაქცევ ყურადღებას. სიმართლე რომ კი, მენატრება ხოლმე და მაგრამ აი თავში ველაპარაკები მეგობრებს. ეს საუბარი იმდენად მკვეთრია და იმდენად ცხადი, რომ ხანდახან მე მგონია, რომ ცხადში ვესაუბრები. ამიტომ ისეთი ყოველდღიური მოთხოვნილება შეიძლება არ მქონდეს მეგობრების, მაგრამ ძალიან ვაფასებ და აუცილებლად თვისებად ვთვლი ერთგულებას. აი მეგობრობაში ერთგულებას ვუსვამ რატომ რაღაც ხას და საერთოდ ყოველთვის ერთგულებას ვუსვამ ხას საქმეში. ხო, ერთგულება პირდაპირ ნიშნავს სიყვარულს ადამიანს. ისე რომ გააქვს ადამიანს საქმეშიც ამას ვერ გადადიხარ. ურთიერთობაშიც, მეგობრობაშიც. მეგობარს რო უწოდებდი ადამიანს, ვიღაცა მითხა სწორად ვერ შეგიჩერდია, მაგრამ მაინც სწორად ვარჩევ. მეგობრებს. საინტერესო არის ასევე ამასაც ძალიან ახალგაზრდა სტუმარი ყავდა გადაცემაში და მითხა ესეთი რაღაც, რომ მე გამზარდა ყველა არამ, სადაც კი მითხეს არა. ამ ადამიანს მინდა გადაუხადო მადლობა. აი ესეთი განცხადება გამიკითხა და ძალიან პატარა იყო ასეთი ფილოსოფიური დასკვნისთვის. გახსენდებათ ხოლმე აი ესეთი, მოდი შეცდომები, ესეთ კი არა, შეცდომები ხა ძალიან მოხეშთა, გარკვეული ტიპის პრობლემები, რომლებმაც შეცვალათ თქვენ? შეცვალა თქვენი? რა თქმა უნდა, პირველ რიგში იმ ადამიანზე, უბრალოდ ახალგაზრდისთვის მართლა ეს არის ნაადრევი ამის თქმა თითქოს, მაგრამ ეს იმის ნიშანია, რომ ახალგაზრდა ახალი თავაპა ირაც წინაზე ვთქვი, რომ უკვე მოდის მკვეთრად განსაზღვრული მისიები. მე გამზარდა ყველა არამ, სადაც კი არა მითხეს ყველგან გავიზარდეო. ალბათ ახალგაზრდულ ასაკში, როცა ადრეულ ასაკში უფრო სწორად როცა მქონდა არა და წინააღმდეგობა, ეს იმას ნიშნავდა, რომ ჩემთვის ალბათ ტრაგედია იყო, ალბათ ძალიან ძნელი იყო, მაგრამ გარკვეულ პერიოდში დადგა, რომ
რომ მე აი ეს დამემართა პირველად, აი ცხადად, მთელი არსებით რომ ვიგრძენი გერმანიაში, როდესაც ვიყავი გამოფენაზე, ჩემი გამოფენის გახსნა იყო და ვიღაცა მაქებდა რაღაც ხელოვნებას, საუბრობდა და მე მივხვდი, რომ მე ეს დავხატ, ეს ყველაფერი დავხატ იმით, რომ აი ის გადავიტანე და ეს ყველაფერი გამოვიარე და თურმე მე აქ რო დავდგებოდი, მე ამას გავიფიქრე. აი ეს იყო მაშინ ცხადი. ნებისმიერი არა, ნებისმიერი წინააღმდეგობა ცხადია გზრდის და ეს ნამდვილად ასე ის რაც არ გუპლავს, გვაძლიერებს თუ რაღაცა ისე არ დაგარტყა, რომ არ დაგშალა და არ გაგანადგურა. სიკვდილი ხომ მარტო ის არ არის ფიზიკურად. ბატონო, სიკვდილი არის, როდესაც პიროვნული რღვევა იწყება შენ და შენ თავის ხელში აყვანა არ შეგიძლია, ვერ შეიკვრები. და ვერ გააგრძელებს, ასე ეს არის სიკვდილი. თუ კი ასეთი რამე არ მოხდა, ცხადია, ყველა წინააღმდეგობა ადამიანს აძლიერებს და ყველა წინააღმდეგობის დაყარა თუ არას მერე, ჩეულებრივი არასწორია. გაგანიჭებთ ყველაზე დიდ სიხარულს. რა არის თქვენი იდეალურთან მიახლოებული გარემო, სადაც გრძნობთ თავს იდეალურად. საინტერესო იყო, რომ ეს კითხვა რატო გამიჩნდა თავი რაც არის, რომ რაღაც სულ ძალიან თბილი, პოზიტიური და მომღიმარია ძალიან. რა არის ისი? არ ვიცი, რა არის ჩემი იდეალური გარემო, ვიეთ. ეხლა რომ მითხარი თუცებ კითხვაზე რომ დაფიქრდი, აი არ ვიცი, რა არის ჩემი იდეალური გარემო. წესით უნდა ალბათ ჩემ შვილებთან, შვილიშვილებთან ოჯახის წრეში. არ ვიცი, რა არის ჩემი იდეალური გარემო. მე უბრალოდ ვიცი ასეთი რამ, როდესაც პერიოდი იყო ბათუმიდან წავედი, რაღაც ერთი პერიოდი რაღაც ვაკუუმებით დავრჩი უმოქმედო, არ ვიცოდი რა გამეკეთებია, როგორ გამეკეთებია, როგორ მეცხოვრე. არ მქონდა კონკრეტული მიმართული, გაფანტული ვიყავი. ცოტა ნოკაუტშიც ვიყავი რაღაცების გამო და მე მივხვდი რომ ვდებოდი და მე ამ ფრაზას ვამბობდი. სახში ვიყავი, საჭმელს ვაკეთებდი, ყოფით რაღაცებს ვაკეთებდი, სტუმარს ხებულობდი, გაცინებული, გახარებული, მაგრამ მე ჩემს უახლოეს რამოდენიმე მეგობარს ვეუბნებოდი, რომ მე ვკვდები. და რითი ვკვდებოდი? ამას ალბათ იმითი, რომ მე ამ ჩემ იდეალურ გარემოში არ ვიყავი, იმიტომ რომ მე ვერ მოქმედებდი იმას, რაც მე მსიამოვნებდა, რომ მე მომოქმედა. რამ სიამოვნებდა, რატო არ ქსიამოვნებს? ხო ოჯახში ხო და ეს არ არის არ სიამოვნება. უბრალოდ მე მეგონა რომ ვერ ვაკეთებდი იმ საქმეს, რაც შეცვლიდა სამყაროს. უფრო სწორად, აი რაღაც ძალიან პათეტიკურად გამოდის, მე მგონი, მაგრამ ვერ ვაკეთებდი იმას, რომ სამყაროში ღირებული იქნებოდა ჩემი ნაბიჯი. რაღაცას შეცვლიდა ჩემი ნაბიჯი. კონდეთ ეფქორის სტაგნაციის პერიოდი ალბათ, რომელიც ძალიან წარედ გახსოვთ რამდენადაც მივხვდი. ეს იგი შემოქმედების მომენტი, არა, ხატავდი. კიდიქით გამოვიგონე კიდევაც. ხო, აი რაღაც ღირე, აი დიდი. აი უფრო სწორად მოდით ასე ვიტყვი. ადამიანმა გონია რომ უნდა გააკეთოს ნებისმიერ სფეროში რაღაც სხვა. მე ვერ ხსნი რა არის ეს რაღაც სხვა, მაგრამ მიჩნდება თქო, აი ეს არის რაღაც სხვა. რათა შორის სანამ კამერების წინ თავს ხდებოდით, მახსოვს მითხარი, სო აი ეს რაღაც სხვა თქვენთვის არის ძალიან საგრძნობი და ამაზე გაქვთ ძალიან ძლიერი იმპულსი და ჩამოთვალეთ რამდენიმე ნიჭიერი ადამიანი, რომელიც ეგრევე იგრძნობს. გეტყვით ახლა რა არის ეს? ეს არ არის პროფესიონალიზმი, მხოლოდ. ეს არის ნაერთი ყველაფრის. დამოკიდებულებას შენი ქვეყნიდან ამ სამყაროს, ანუ შენი ქვეყანა. მე გულისხმობ ქვეყანას და სამყაროს გულისხმობ ერთი და იგივეს მე. რა თქო, იმიტომ შენი ქვეყნისთვის თუ გააკეთებ რაღაც მნიშვნელოვანს, ეს არის მნიშვნელოვანი. სამყაროსთვის აკეთებ. ხო. მე ართვლი რომ მანდამაინც ქუჩაში გამოხვიდე, პოლიტიკაში წახვიდე, რომ მნიშვნელოვნად გარდაქმნა, ხო? ნებისმიერ სფეროში. აი ვიღაცა აღწევს ამას ადრეულ ასაკში, ვიღაცა უკვე იბადება, აუცილებლად იბადება ადამიანი რაღაც სხვის გაკეთების უნარით. ვიღაცა ადრე ამშრამლებს, ვიღაცა ცოტა გვიან. ერთ-ერთ მხატვარზე ვსაუბრობდით ჩვენ. ვიცი, აი იმ ბიჭს უკვე აქ ეს რაღაც ახალგაზრდობიდან ძალიან ახალგაზრდა და გამოამშრამლა. აი თქვენთანაც ვსაუბრობ რაღაც ახლა ცუდად გამომდის, მე მგონი რაღაც პირფერობათა მართლა არ გამომდის. ხებულობ თქვენსგან დროსაც. რამოდენიმე ადამიანია, რომელშიც გრძნობ იმპულს, რომელიც
აი რა შვებ, აიცით, აი ცუდია რომ ვერ ხსნეს სწორედ იმას. მისი ქცევით ის ხელს უწყობს იმას, რომ ადამიანში დაიბადოს რაღაც, რაც გარდაქმნის სამყაროს ალბათ. ძალიან სწორად გაუკეთეთ ფორმირება. ამდაგვარია, თლათ ზუსტად არ ვამბობ, მაგრამ ამდაგვარია ალბათ. და გადაცემის მიწრულს ერთი შეკითხვა მაქვს, რაც არის ძალიან, მე ვფიქრობ, რომ ჩვენს ცხოვრებაში ძალიან მნიშვნელოვანია. მე ხშირად უსვამ ხოლმე ხაზს, მიუხედავად იმისა, რომ თქვენი საეთერო დრო მე არ მინდა წაგართოთ და ჩემზე გავაკეთოთ, იმიტომ რომ კითხვაში დამეხმარება. ძალიან მაგარია, როდესაც ირგვლივ ყავს ადამიანები, რომლებიც მართლაც ცვლიან ჩვენს ცხოვრებას, მათი არსებობით. ანუ იმდენად საინტერესონი არიან, რომ ამ ადამიანებთან ურთიერთობა უკვე ნიშნავს გარკვეული ტიპის პროექციას. რა თქმა უნდა. გარემო, რომელთანაც გარემო, რომ მე თუნდაც ახლაც მართლაც სანამ ჩაწერას დავიწყებდით, შემთხვევით იყო ძალიან შთამბეჭდავი თქვენი რეაქციები გარკვეულ საკითხებზე. იმიტომ რომ ესეთი რეაქცია შეუძლებელია ადამიანს ჰქონდეს, თუ მას არ აქვს ძალიან დიდი იმპულსი განვითარების, მუდმივი განვითარების. ყოფნით ადამიანები, ირგვლივ, ყავთ ადამიანები, ვისთანაც შეგიძლიათ რომ ისაუბროთ ძალიან ბევრ მნიშვნელოვან თემაზე. მე მყავს ადამიანები, რომლებთანაც შემიძლია ვისაუბრო მნიშვნელოვან თემაზე, ზეც კი არა ყველაფერსაც. ეგ ძალიან მაგარია. მე ცხოვრებაში რამოდენიმეჯერ მითქვამს, რომ ბედნიერება, რომ მე ბედმა შემომიგდო ისეთი ადამიანები ჩემს არეალში, რომ ეგ თქვენი პროექცია. მეც ძალიან ხშირად მადლობას ვუხდი სამყაროს მაგისტრს. ხო, აი მადლობას ვუხდი ამისათვის. მე აი ახლაც კი რომ საუბრობდით, თქვენ აი რატო გითხარით? ისეთი ერთი კითხვა დამისვით. ანუ ეს არის თქვენი უნარი, რომ დასვათ ისეთი კითხვა, რომ მე ჩემში რაღაც აინთოს და მე ამაზე. აი თქვენ დამისვით კითხვა ადამიანის უფლებებთან დაკავშირებით და ჩემი თვალსაწიერი წამში გაფართოვდა თვალსაწიერი და შესაძლებლობა იმისა, რა უნდა გავაკეთო, როდესაც ჩავალ იქ მარტო ბავშვებთან და მოზარდებთან კი არა, არამედ ქალებთანაც, რომ რა შეიძლება გაკეთო, უცებ დაлагდა თავში რაღაც და გამოჩნდა განაცდა რაღაც გზა, რომელიც დაიხვეწება ახლა და უფ მადლობა მისათვის. ნათია, მე მოკლედ დიალოგის დროს ერთადერთი რასაც წავწე, ქვენობით და შენობითი ფორმის მიჯნაზე გავდიოდით სულ და მე არ ვიცი რამდენად მოახერხე, რამდენად შევძელი მე თვითონ, რაც შეიძლება მეტი ინფორმაცია წამომეღო. მაგრამ ერთ რამში დავწუნდი, რომ ძალიან გულახდილად ისაუბრეთ ჩემთან და ამისთვის ძალიან დიდი მადლობა. მე თავში მინდოდა სხვათაშორის ვფიქრობდი, თავში მინდოდა მეთქვა, რადგანაც თქვენი გადაცემა ამდენად არის უკვე განვითარებული ფორმატისა და ღრმა, ეს მე მაძლევს იმის საშუალებას და ვალდებულებასაც, რომ ვიყო გულწრფელი. გულწრფელობა საერთოდ თვლიდა, სხვებიც თვლიან, რომ ჩემი არის მინუსი, მიყვარს გულწრფელობა, მაგრამ მე როგორც ვატყობ, ეს არის როგორც მინუსი, ისე ძალიან დიდი პლუსი. ამიტომ გისურვებ გულწრფელად, რაც შეიძლება მეტ ურთიერთობას ახალთაობასთან, იმიტომ რომ ახალთაობა არ მიიჩნევს, რომ გულწრფელობა არის მინუსი. პირიქით ისინი ძალიან გიყვარებენ ამ თვისების გამო და ამიტომ ვარ დაწაფებული სწორედაც ახალთაობას, ახალგაზრდა ადამიანებთან ურთიერთობას. გადაცემის ბოლოში მე საერთოდ იშვიათად ვაფასებ ხოლმე პროექციას ეთერშივე. მე ვფიქრობ, თქვენ გაქვთ ძალიან ძლიერი პროექცია იმისი, რომ ზუსტად ვიცი, როგორ თქვენ აღნიშნეთ რამდენიმე ადამიანზე, რომ როგორ კი დაინახეთ ეგრევე იგრძენით, რომ ისინი აუცილებლად შეხვიდნენ რაღაც სხვას. ზუსტად ვიცი, რომ მუდმივად განვითარების რეჟიმში იქნებით და ძალიან ბევრი, მე ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი ამ დიალოგიდან თქვენ ძალიან ბევრ დასკვნას გამოიტანთ. ჯერა მე ამას ზვიად და ერთს მიტყვი აუცილებლად, თუ შეიძლება. აი, როდესაც იდეა აი რაღაცით აგანთებს და რაღაც დადებითი იმპულსებს გრძნობ, ალბათ ის გამოვა აუცილებლად. აუცილებლად, კეთახოლ. ნამდვილი როგორ. მე მგონი აი ხო, აი დედა ჩემი სამაჯური მიკეთია ხელზე და აი შემხვდით კიდევაც და მე მგონია, რომ აი ამ საუბრის ჩვენი დიალოგის შემდეგაც მე რაღაც ისეთი იმპულსები მივიღე, რომ ეს კარგ რაღაცას გამაკეთებიო და ძალიან მინდა კარგი რაღაც გავაკეთო და ღირებული რაღაც, რომელსაც მე ვიტყვი, რომ მე ბედნიერი ვარ, რომ ეს შევქმენი. დღეს ჩემი სტუმარი იყო
ნაკია სურგულაძე, ძალიან დიდი მადლობა და დარწმუნებული რომ ძალიან ბევრი ბათუმას ვასიამოვნოთ დღეს ამით. არა მხოლოდ, კარგად ვსვამდებოდი. ბედნიერად იყავით. მადლობა.